მეთქი თუ იცით თქო აქ ქართველები თქო სად ცხოვრობენ თქო რა, რომ დამეხმარო, რომ ღამის გასათევი მქონდეს თქო. ბრაიტონ ბიჩზე მიმიყვან ერთ ქალბატონთან. მასაც მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო და აუხსენე სიტუაცია, რომ წასასვლელი არსად არ მაქვს თქო, არც ფული მაქვს თქო რა. და თუ შეგიძლია, ანუ დროებით დავრჩე და ვიმუშავებ და გადავიხდი ხელფას თქო. მე მახსოვს ემოცია, როცა შევედი ამ სახლში რა. ბევრი ქალი იყო ერთად ერთ ოთახში, პატარა საწოლებზე, ჩანთებზე იწვნენ რა, ისხდნენ და მახსოვს ერთი ქალბატონი, რომელმაც მითხრა, რომ რატო ჩამოხვედი ამერიკაში რა? შენ არ იცი რომ აქ სამსახურები არ არის? და ეს ძალიან ცუდი მოსასმენია ადამიანისთვის, რომელმაც ამ ხელაგზე გაიარა, ხვალ არ იცი რას ელოდება და ისე შეშინებული, დაბნეული და შენ აქ არაფერი არ გამოგივაო რა. ან პირდაპირ ეს მაგ ქალბატონსაც მინდა უთხრა, რომ ქალბატონელია, ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი გამომივიდა რა.